ისკუსტვა, ბატონო, კი ისკუსტვა არის მუზა. რა არის პატო, კი ისკუსტვა, პატო, კი ისკუსტვა არის მუზა მოვიდა ადამიანს თავში. პატო კი მოვიდა ადამიანს თავში და დაწერა რაღაცა. დაწერა ლექსი, დაწერა პოემა, დაწერა სიმღერა, დაწერა, დახატა რაღაცა უცბად. რაღაცა იცეკვა თავისუფალი ცეკვა იცეკვა და გამოუვიდა რაღაცა ისეთი შედევრი, რაღაცა ლამაზი რაღაცა. მოვიდა თავში, აიღო დაწერა ლექსი. ეს არის პატოკი, ეს არის ისკუსტვა, ეს არის მუზა. მოუვიდა რაღაცა თავში, გააკეთა, მანქანა გააკეთა. მოუვიდა თავში რაღაცა ტანსაცმელი გააკეთა. ტანსაცმელი შეკერა, რაღაცა მოდნი ტანსაცმელი შეკერა. აი ეს არის პატოკი. პატოკი რა არის? პატოკი არის შემოქმედებითი მუზა, ისკუსტვენი მუზა. რაც ადამიანს, ასე ვთქვათ, რაღაცა მოსდის ისეთი ნიჭიერი რაღაცა, რო აკეთებს რაღაცა ნიჭიერი რაღაცა შექმნა. მოიგონა რაღაცა, რაღაცა კაი საჭმელი გააკეთა, მოიგონა რაღაცა, უცბად რაღაცა კაი ტორტი გააკეთა. გამოუვიდა რაღაცა, მოიგონა რაღაცა, რაღაცა, კაი უცბად კაი სიმღერა დაწერა გიტარაზე, კაი რაღაცა კარგად იცეკვა, რაღაცა გამოიგონა კაი ცეკვა, თავისუფალი ცეკვა რაღაცა. ხო, აი ზოგი არის ეხლა, ილეთებს სწავლობენ, ლექსებს სწავლობენ, სიმღერებს სწავლობენ, ხატვას სწავლობენ, ხატავენ კარიკატურები და რა ქვია, რა ვიცი, და მაინც ვერ ახატავენ და მაინც ვერ ამღერიან და მაინც ვერ წერენ ლექსებსა და მთელი ცხოვრება სწავლობენ თემები, ლექსები, პოეზია, მწერლები და მთელი ცხოვრება მათემატიკასაც სწავლობენ და მათემატიკური ვერაფერი ვერ გამოუგონებიათ. მთელი ცხოვრება წამლებსაც სწავლობენ და ერთი წამალი ან ჩაის ნაყენი ვერ გამოუგონებიათ. ხატვასაც სწავლობენ მთელი ცხოვრება და ერთი ნორმალური ნახატი არა აქვთ დახატული. და ეს არის მუზა, მხატვრების მუზა შემოქმედება და ეს არის მხატვრული ნიჭი და რა ვიცი, ეს არის ვაფშე-ტა ნიჭი. ეს არის პატოკი, ამას ქვია პატოკი. ხო, ან ვარჯიშობენ, ილეთებს, ვარჯიშობენ და მაინც ვერაფერი ვერ მოუგიათ. და არის მაგალითად თავისუფალი მოხალისე ადამიანი, რომელიც ერთი ლეთს გააკეთებს და მთელი ხალხი უკვირს ეს როგორ გააკეთაო. ხო, აი ეს არის ნიჭი. ეხლა რაც შეეხება აკრძალვებს, რას ავკრძალავთ ჩვენ? ჩვენ ავკრძალავთ ნეგატივობას, სამანეგატივობას, დისტრუქტივობას, სხვის მიმართებაშიც, ჩვენს მომართებაშიც, იმის მიმართებაშიც, ამის მომართებაშიც და ჩერეზ მიმართებაშიც, ანუ პერეკლადები და პადკლადები საც ვკრძალავთ. და ვიცავთ თავს, ანუ თავის დაცვა ყოველთვის შეუძლია ადამიანს. ანუ რას ავკრძალავთ? ნეგატივობას, სამანეგატივობას, სხვებისგან ნეგატივობას ავკრძალავთ, ხო? აი ლუდიშკებს ზაპრეშჩაიუ სოციუმს, ხალხს, ნაცნობებს, უცნობებს, შინაურებს, გარეულებს, ხილულებს, უხილავებს, ჩერეზ ნაბლუდატელებს დაზე მისლი წაბა მნე პლოხა ზაპრეშჩაიუ. და ასე ვთქვათ, სამა მისლით პლოხა აბა მნე ტოჟე ზაპრეშჩაიუ სებე, სხვა ადამიანებზე მისლით პლოხა აბნულაიუ ატკლუჩაიუ სხვა ადამიანებისაგან მე ჩემ ენერგიებს ვიზოგავ, რატო უნდა ვიფიქრო ცუდად ადამიანზე. შემიძლია ადამიანზე ვიფიქრო კარგად, რომ ვიყოთ ჯანმრთელები, ჯანსაღები, ბედნიერები, მქონდეს ბევრი იზობილიები, ბევრი შემოსავლები, ვიყოთ ნიჭიერები, ევოლუციორები, რევოლუციორები, წინწასულები. ჯანსაღები, გვიყვარდეს ერთმანეთი, ხელი შევუწყოთ ერთმანეთს პატარა რაღაცაში ან დიდ რაღაცაში და ესე შემდეგ, ხო? და მაგალითად, რას ავკრძალავთ? კრძალავთ ერთმანეთის მაგალითად ნეგატივობას, დისტრუქტივობას, ერთმანეთის ბლოკაობას ვკრძალავთ, სამაბლოკაობას ვკრძალავთ, ხო? ეს არის ადამიანმა. სოციუმში რომ არის, ხომ, ეს პატვიკურად მოდის ენერგიები, მე მაგალითად ვიძახი, რომ ჩემთან მოდის მხოლოდ კაი ენერგიები. ესე დესტრუქციული ენერგიები, ეს წუწუნები, წუწურაქობები, სიბოროტეები, შურები, შარები, შუღლები, კონკურენტობები, ეს რაღაცა პერეკლადები, პატკლატკები, ზიზღები, შარო საიდან მოდიხარო, ბლატაობები, აი მე ესა ვლოკავ, ესეთი ენერგიები მე არ მინდა. და მისლენა ტელეპათიურად ვაცხადებ ბიოვერ ბიოპოლში, სადაც არ უნდა ვიყო, სახლში ვარ, გარეთ ვარ, ეზოში ვარ, იქ ჩემს გარშემო ის ბიოველი ბიოპოლში ვარ სადღაცა, ხო საერთო ბიოველი ბიოპოლია თუ ჩემი პირადი ბიოველი ბიოპოლია თუ სადაც არის ადამიანი, იქ უკვე თავისი ბიოველი ბიოპოლია. საზღვარგარეთ წავა ადამიანი იქ სადაც არის, ის უკვე თავისი ბიოველი ბიოპოლია, რახან მე საზღვარგარეთ ვარ, რახან მე სამსახურში ვარ, ის ბიოველი ბიოპოლი იქ ვარ მე და იქ მაქვს უფლება განვაცხადო ჩემი ნება-სურვილი. და სადაც არ უნდა ვიყო, ვაცხადებ, რომ მე ვარ მარადიული ჯანმრთელი ჯანსაღი სული. Запрещаю всех лихих, плохих, შურიანებს, ჯადომბაზებს, на меня ნეგატიობას, დესტრუქციობას და მომაშორონ, მომაცილონ თავიანთი ნეგატიური, დესტრუქტიული ინფოპაკეტებიცა და დესტრუქციული კანსტრუქციებიც. და ვიშორებ, ვიცილებ სამანავიძონია ან ჩუჟიე ნეგატივებსაც, დესტრუქციებსაც და რა ქვია, ვუბრძანებ ყველა ასტვენიკები ვინებიც არიან, ან თუ შემთხვევით მოუვიდათ, ან თუ გამიზნულად მოუვიდათ, ან თუ ამ ასოძნანო, ასოძნანო მოუვიდათ, ან იმის ბრალით, ამის ბრალით, ამის ბრალით, იმის ბრალით, ნუ მაქსიმუმ არ მაინტერესებს. რა ქვია, მომაშორონ დესტრუქტიული კანსტრუქციებიცა და დესტრუქციული ინფოპაკეტებიც. იმიტომ რომ, რა ქვია, და ამავე დროს მე სამავანავიძონია დესტრუქციულ კანსტრუქციებსა და დესტრუქციულ ინფოპაკეტებსაც აბნულავ და თუ სხვისი მიმართულებით დაუშვათ რაღაცა მომელანდა, რომ ეს ადამიანი მე ჩემი მტერია, ხო, მომელანდა მაგალითად, ხო? ნუ იმ სხვა ადამიანების მიმართაც აბნულავ დესტრუქციულ კანსტრუქციებს. და მაგალითად შევაგინი ადამიანს, ხო? ან დავწყევლი არის ესეთი მომენტი, გავბრაზდი და გავლანძღი ადამიანი, ხო? დავწყნარდები, დავბალანსდები, მოვალ დაუშვათ სახლში, ვიფიქრებ ერთი დღე, ორი დღე, სამი დღე, მეოთხე დღეს განვაცხადებ, რომ მე ადამიანს ვთხოვ პატიებას და ჩვენ შორის დამთავრებულია შური, შუღლი, რაღაცა დესტრუქციული პროგრამებს აბნულავ. ვთხოვ ამ ადამიანს, რომ თუ ის გაბრაზდა ეს თავისი, ასე ვთქვათ, შური, შუღლი, დესტრუქციული კანსტრუქციები გაანულოს, ეს დესტრუქციული ენერგიები, მაგალითად, на ტრანსფორმაციის პერევიჩნოი ენერგიებისათვის იყრება გალაქტიკურ იადროებში და ამავე დროს запрещаю ამ ადამიანს на меня აწი მეორეჯერ ჩემ ნერვებზე თამაში, запрещаю всех. მე არავის ნერვებზე არა ვთამაშობ და запрещаю всех ჩემ ნერვებზე, ჩემ ჯანმრთელობაზე, ჩემს იზობერიებზე, ჩემს შრომაზე, ჩემს სილამაზეზე, თუ სქელი ვარ, თუ გამხდარი ვარ, თუ დაბალი, აი ვაფშეტა ჩემზე, на меня რაღაცა როგორღაც влиять, ან ნეგატიურად влиять, ან დესტრუქციულად влиять, запрещаю всех. მე ვცდილობ საერთოდ სიკეთე გაუკეთო ადამიანს. როდესაც სიკეთეს ვაკეთებ ადამიანს, მაგალითად ვაშლი მაქვს მივაწოდებ გაუხარდება, რაღაცა პატარა ტანსაცმელია მივაწოდებ გაუხარდება, რაღაც აქ უკვე ხდება ენერგიების დაბალანსება, იმასაც უხარია, მეც მიხარია. მაგრამ ვიგოდნიკობას ვუკრძალავ ყველას ამავე დროს. მე არავის ვალდებული არა ვარ, ჩემთან ვაჟს რომ აძლევენ ან რაღაცას რომ ჩუქნიან, ვეუბნები დიდი მადლობათ. ღმერთმა ხელი მოგიმართოთ, ღმერთმა ჯანმრთელობა მოგცეთ და რა ქვია, ეხლა ვაშლი მივაწოდო და რაღაცა ვაჩუქო სხვებს, კანფეტები ვაჩუქო, ვაშლები ვაჩუქო, რაღაცეები ვაჩუქო, პატივები ვცე სხვებს და იმათმა პატივი არ ამცენ და აქეთ დამცინონ და აქეთ მასხრა, ამას запრეშაიო, აი ეს არის დესტრუქტივობა და ნეგატივობა. ეხლა მე ჩემი შინაურები მიყვარს და უითვალებს ავხუჭავ რაღაცეებზე და მიუტევე რაღაცეები და რაც მისატევებელი არ იყო და ასე შემდეგ და ჩემმა შინაურებმა კიდე ასე ვთქვათ ამით ხელები მოითბეს და იქით კიდე იქით დამცინიან და მასხრად მიგდებენ, აი ეს არის უკვე. დესტრუქციული ნეგატიური პროგრამები და ამას ზაპრეშჩაიუ. ზაპრეშჩაიუ ჩემს შინაურებსაც და ჩემს ახლობლებსაც და ჩემს სისხლის ნათესავებსაც. ვეუბნები, ვაცხადებ, რომ დესტრუქციული პროგრამები, დესტრუქციული ენერგიები, დესტრუქციული ინფოპაკეტები, დესტრუქციული კანსტრუქციები, პერეკრატიკები, პატკეტები აბნულაიუ. აწი ვეღარ მომაყენებთ ზიანს. წაიღეთ თქვენი დესტრუქციული კანსტრუქციები ნააბნულ ენი გალაქტიკი იადროებში გადაყარონ, უნდა დაწვან, უნდა რაც უნდა გადატრანსფორმირონ ყველამ თავისი ენერგიები, ისე რომ მე არ მომაყენონ ზიანი, მე არავის არ ვაყენებ ზიანს. ვცდილობ რომ არც მისლენა, არც სიტყვით, არც ისე, არც ხუმრობით, არც ისე არავის არ მივაყენო ზიანი, მაგრამ როდესაც უკვე ასე ვთქვათ, ატაკაზე გადმოდიან ჩერეს, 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 ჩერეს და აღარ იციან როგორ მომაყენონ ზიანი, ნაცნობებია თუ უცნობებია ხან, ვაფშე უცხო ქალი და ვაფშე უცხო ადამიანი, ვაფშე უცხო კაცი, ვაფშე უცხო გოგო, ისეთ რაღაცას რაღაცნაირად წამკბენს, რომ არა დროს არაფერი არ დამიშავებია იმათთვის, არავისთვის და არცა ვარ წასაკბერი, არავის წასაკბერი და არავის დასაჩაგრი არა ვარ. всё, მე რაც შემიძლია ისე ვშრომობ, ვისაც როგორ შეუძლია ისე შრომობს. ბევრმა მიაღწია პარლამენტშია ისე შრომობს, ბევრმა ვერ მიაღწია ბაზარშია და ვაჭრობს ისე შრომობს. და არ იცნობ ადამიანს და კბენ და კბენ და იცინი ხარ და რაღაცა და ყველამ დასცინოს თავის თავს, ხო? ამიტომ ვიტყვი, რომ ამ პატიებთ ყველას ყველაფერს, მაგრამ ზაპრეშჩაიუ ყველას. на меня зло плохо влиять. გიბრძანებთ მომაშოროთ, მომაცინოთ თქვენი დესტრუქციული კანსტრუქციები, თქვენი დესტრუქციული სცენარები, თქვენი დესტრუქციული პერეკლადკები, თქვენი დესტრუქციული ინფოპაკეტები არ მჭირდება თქვენთვის შეინახეთ. ხო ვარ მართალი? დასცინოს ყველამ თავის თავს, დაწყევლოს ყველამ თავისი ბოდიში და ეზიზღოს ყველამ თავისი დებილი თავი. ეხლა ხანდახან მეც მეზიზღება, რა ქვია, ესეთი ადამიანები, რომლებიც უზრდელები არიან, იგინებიან. მეზიზღება ისეთი ადამიანები, რომლებიც ასე ვთქვათ, ბევრს სვამენ და იპყლარწებიან და ბლატაობენ და რაღაცა. ნუ მეც არის ეხლა ადამიანების კატეგორიები, რომლებიც მეზიზღება, всё. ბაქიბუქაობენ და ემუქრებიან და აშინებენ და ქურდები და ყაჩაღები მაგალითად არის, რომ მეც მეზიზღება. ეხლა ჩემი მტრები მეც მეზიზღება ხანდახან, მაგრამ ვიძახი, რომ კი ეხლა მეზიზღება ეს ხალხი, ვერ ვიტან ამ ხალხს, მაგრამ ვპატიობ ამათ ყველაფერს, ვპატიობ ჩემ თავს. ჩემშა და ამ ადამიანებს შორის კარმიჩესკიული უზლები, времენიე ლინიები откручается. მე ზაბირაევ ჩემს ასე ვთქვათ, შემიძლია და მაქვს უფლება დავიცვა თავი და დავიცვა ჩემი გრანიცები და დავიცვა ჩემი ენერგიები. ზაბირავე აქედან ჩემს ვნიმანიებს, ჩემს ენერგიებს, ჩემს სულსულის ჩისტოტებს. ვატრანსფორმირავებ ამას, რაც გადატრანსფორმირავდება სვეტლუბოვ, სიხარული, ჯანი, ჯანმრთელობა. პირველ очередь ჩემი სულისათვის ვაბლაგა, ჩემი ბიოსისტემისათვის, ჩემი ასაზნანიებისათვის ვაბლაგა. და ასე ვთქვათ, ვუბრძანებ იმათ, მაგალითად მტრებს, რომლებიც მეზიზღებიან, რომლებაც უაზროდ მე ხალხი არ მეზიზღება. თუ მომაყენეს ზიანი, აი მერე მეზიზღება ხალხი. რომლებაც ასე ვთქვათ, მომაყენეს ზიანი, ვუბრძანებ იმ ხალხს, რომ მომეშვან, შემეშვან, მომშორდნენ, მომცილდნენ, ტელეპათიურად მისნენა, სადაც არ უნდა ვიყო. სახლში ვარ, გარეთ ვარ, სამსახურში ვარ, საზღვარგარეთ წავედი, საზღვარგარეთ ვარ, ხო? საზღვარგარეთაც ვუბრძანებ ყველას, რომ მე დესტრუქციული პროგრამები აბნულაიუ და ზაპრეშაიუ, რა ზაპრეშაიუ? ჩემზე ზეწოლას, ჩემზე ნეგატიობას, ჩემზე ასე ვთქვათ, დამცირებას, დაცინვას და ასე შემდეგ. მე ვარ ჩემს ბიოველ ბიოპოლში. ვაჭარი ვარ, ვაჭრის ადგილზე ვარ. გამოვედი ვაჭრის ადგილიდან, სახლში ვარ, სახლისი ვარ. ადამიანი სამსახურშია, მუშაობს, სამსახურის ადგილზეა, წავიდა სახლში, უკვე დიასახლისია. აი ჩემ სამსახურიდან რომ არ გადმომყვნენ რაღაცა ეს პერეკლადკები, პატკლადკები და ასე ვთქვათ, ნუ რაღაცა მაგნიტური, ანტიმაგნიტური ან მინიმაგნიტური ან მიკრომაგნიტური ან მინუსმაგნიტური რაღაცეები რომ არ გადმომედოს, ვირუსები, დესტრუქციული პროგრამების ვირუსები.. ვიძახი რომ ასე ვთქვათ, სახლში რომ მოვდივარ, მადლობა ამ ბიოვერს ბიოპოლს, მე გავდივარ ამ ბიოვერი ბიოპოლიდან, ზაპრეშაევს ეხლა მინა ზლოლიხა პლოხავლია, ზალივაი белые ზალატი ულტრაფიოლეტოვი ფილტრებით, ვიღებ ამ ბიოვერი ბიოპოლიდან ჩემ საკუთარ ენერგიებს. ჩემ საკუთარ ენერგიებს ვაზრაშავებ, რაც გადატრანსფორმირდება ჩემთვის ვაბლაგა, რაც არ გადატრანსფორმირავდება, რა ქვია, ამ ჩემს ენერგიებს იქ ერთ ადამიანს დაველაპარაკე, ორ ადამიანს დაველაპარაკე, სამ ადამიანს დაველაპარაკე, რაზე დაველაპარაკე, კაიზე დაველაპარაკე, ცუდზე დაველაპარაკე, თუ რაზე დაველაპარაკე, ამ ენერგიებს, რაც გადატრანსფორმირებდება ჩემთვის, ასე ვთქვათ, გადატრანსფორმირებდება ჩემთვის, რაც არა და გადაიყრება გალაქტიკ იადროებში, გალაქტიკ ანიგილატორებში ნაბლუნი პერევიჩინო ენერგიებისათვის. და ვცდილობ, რომ სანამ სახლში მოვალ, წარმოვიდგინო ბელიე პატოკებით, რომ ასე ვთქვათ, ვსუფთავდები, ბელიე წმინდა წყლის პატოკებით ვითომ წყალი თავზე მეცხმება და ვსუფთავდები და ასე ჭუჭყი, ეს სიგარეტის სუნი, ეს სხვისი ოფლების სუნი, ეს სხვისი პირიდან გამოსული ზოგს პირიც უყარს, ხო? პირიდან გამოსული სუნები, ქუჩის ჭუჭყები, ეს მარშრუტკების ბოლი, ეს სალიარკები, ეს ბენზინები, ეს მაზუტი, ყველაფერი, ასე ვთქვათ, მოვიშორო ენერგიებიდან, ენერგოინფორმაციული კანალებიდან, ვითომ ფეხი და თავიდან პატოკი მეცხმება და ყველაფერი ტურტყლები, ვითომ დისტრუქტივები გადის ჩემ ფეხებიდან და დაბლა გარეთ და ასე ვთქვათ, მიწა ტრანსფორმირებს ვითომ ამ ყველაფერს. ნუ ეხლა მიწას რომ აქვს ამისი სისტემა, სტრუქტურა და ამისი ძალა, ყველა ვიცით რომ მიწა არის პირველი, ასე ვთქვათ, ტრანსფორმატორი, პირველი ტრანსფორმატორი, ცოცხალი აცოცხლებს და პირველი ტრანსფორმატორი, ანუ ჩვენი გაია არის უძლიერესი რაღაცა სისტემა და რასაც ეძახიან გაია სისტემა და სტრუქტურა. და შეუძლია რომ გადაატრანსფორმირავოს, გაანულოს, გააუქმოს, გადაატრანსფორმიროს სასიკეთოდ ეს დისტრუქციული, ნეგატიური რაღაცა მიკრო-მაკრო ენერგიები, სალიარკის, ეს სუნების ენერგიები, დამძიმებული ფიქრების ენერგიები, დამძიმებული დარდების ენერგიები, ან წაიყვანოს მაგალითად, მიიმაგნიტოს მაგალითად ბესები, სერები, რეები, გრები, არხონტები და ავისულები და ავიძალები და მერტვეგები და გაუშვას ეხმირი იხიზმირენიებში. ეს აქვს ჩვენს მიწას, ამისი უნარი აქვს ჩვენს მიწას, გაიას. გაია ამას როგორ აკეთებს? წყლის ძალით, ბუნების ძალით, მდინარეების ძალით, ვულკანების ძალით, ნუ ზაფხული, ზამთარის ძალით და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი საჭიროა გაიასათვის, რომ რაღაცა მძიმე მეტალები, მძიმე მიკროჩიპები, მძიმე მიკრო, ასე ვთქვათ, რაღაცა ელემენტარები დაშალოს და გადატრანსფორმირავოს ისე, რომ არ დაინგრეს ბუნებისთვისაც სასიკეთოდ, თავისთვისაც სასიკეთოდ და ცხოველებისთვისაც სასიკეთოდ და ადამიანებისთვისაც სასიკეთოდ. და მერე მადლობას ვეუბნები მიწას ძალას, ბუნების ძალას, მადლობას ვეუბნები ბიოვერი ბიოპოლების ძალას, არ აქვს მნიშვნელობა მე სადაც ვარ, იქ უკვე ჩემი ბიოვერი ბიოპოლია. მე მაქვს აურა, ჩემი აურა, ჩემი აურის ბიოვერი ბიოპოლი, ჩემი სახლი ჩემი ბიოვერი ბიოპოლია. გადავედი მეზობელთან შევედი, ხო? მეზობელთან ვზივარ, ისაც ჩემი ბიოვერი ბიოპოლი ხდება, დროებით, მომენტალ დროებით, სადაც ხარ, სამსახურში ხარ, დროებით ხარ, სახლში ხარ, დროებით ხარ, ქუჩაში გახვედი, დროებით ხარ, მაღაზიაში გახვედი, დროებით ხარ, ანუ დროებითი ბიოვერი ბიოპოლები იქნება ამ დროებით ბიოვერი ბიოპოლებში და კალიდორულ სისტემებში. რომელიც ასე ვთქვათ, გართულებულია ზერკალური პორტალებითა და ზერკალური ლაბირინთებით. ასე თუ ისე, ადამიანმა უნდა განაცხადოს ვოლა, ნება, რომ მე ვარ თავისუფალი სული. Запрещаю всякие ხილულ უხილავ через სერებს, რეებს, სკანიროვშიკებს, კოპიროვშიკებს, ბლოკიროვშიკებს, ბოევს, ჯადომბაზებს და ასე შემდეგ ნამინა ზლო ლიხა პლოხა ვლიაც, ვაქცინორშიკებს, ვირუსნიკებს запрещаю на меня ზლო ლიხა პლოხა ვლიაც, запрещаю всех. ეხლა ქუჩაშია ხო ადამიანი, ხო? და მერე ზაკრივა ეცა დლამინია ლეკო კულტუნასვა ბუნდა ყველა სახის დესტრუქციული ნიჟნიე პარტალები. всё, закрывают все для меня. სად ქუჩაში ვარ ხო? ჩემზე არ იმოქმედებს, ვერ იმოქმედებს, ვერ იფუნქციონირებს დისტრუქციული ნეგატიური ვარონკები და დისტრუქციული ნეგატიური პარტალები ვერ იმოქმედებენ, ვერ იმუშავებენ, ვერ იფუნქციონირებენ, იმიტომ რომ მე ესე მინდა. მე განვაცხადე ბიოპოლში, ეს ჩემი, რა ქვია, ასე ვთქვათ, ნება. ეხლა უყურე მაგალითად და ეს გაიგო მიკრო-მაკრო მირებმა გაიგო. გაიამ გაიგო, სამყარომ გაიგო, კოსმოსილემა გაიგეს, მენტალსილემა გაიგეს, ეფირწელემა და ყველა წელემა გაიგეს, ცოცხალმა რო ცოცხალმა სუშისტოემა გაიგეს. ხო, ვცდილობ ხოლმე კიდე მოვახსნევინო, დაუშვათ თუ არის რაღაცა სიხშირეები, ჯიები, აი ეს სიგნალური რაღაცა Wi-Fi დისტრუქციული რაღაცეები მოვახსნევინო, რომ ნერვები არ ამიშალონ. მე იქა გარეთ უნდა ვიჯდე მშვიდად. მე რაც მინდა, გარეთა ვზივარ თუ სახლში ვზივარ თუ სადაც ვზივარ, არ აქვს მნიშვნელობა, უნდა ვიჯდე მშვიდად. Всё. სახლში ვარ, მე აღარ ამუშავებ. Всё, закрываю სამსახურის ბიოვერის ბიოპოლს. ჩემი სამსახურის ბიოვერი ბიოპოლიდან ვიღებ ჩემს ენერგიებს, ჩემთვის ტრანსფორმდება ყველაფერი სვეტულობა, ჯანმრთელობა, სიხარული, სიყვარული. რაც ვერ ვატრანსფორმირავებ, все დისტრუქციები და ნეგატივები отправляются галактический ядроებში. Благодарю, Gaia, закрывается галактический ядროები. ეხლა პარტალები საკრივაიცა. პარტალები ვერ მოქმედებენ, ვერ მუშაობენ. ეს დისტრუქციული სიხშირეები, ეს ნერვებზე ეს კლუჩკები, კლუჩკებს ეძახიან ეს რაღაცა სიხშირეები. отключается от меня подальше деструкციური ნეგატიური კონსტრუქციები, ლოვუშკები, ზერკალური ლოვუშკები отключается от меня подальше. მე სადაც ავზივარ, იქ ლოვუშნიკობა აკრძალულია ვუკრძალავ ყველას ლოვუშნიკობას, ჩემზეც, ერთმანეთზეც. უნდა იყოს იქ სიყვარული, სიხარული, ბედნიერება, პატივისცემა, ურთიერთთანადგომა, ურთიერთგაგება. და запრეშაιο ჩემზეც და ერთმანეთზე პერეკლადკაობას, პადკლადკაობას. ყველამ თავის დისტრუქციული პროგრამები თვითონ გადაატრანსფორმირავოს, ხო ვარ მართალი? ეხლა უყურე მაგალითად ადამიანმა ავად არის ადამიანი და გაიარა ჩემს წინ. ლოთი ადამიანი და გაიარა ჩემს წინ. მე ლაპარაკება რაღაცას ავადმყოფია ადამიანი, ყველაფერის ტკივა, ხო? რაღაცნაირად მომენტალურად ადამიანი იგრძნობს იმ სხვის ავადობას. სხვის ამტკივდება ყველაფერი მეც. გრიპი მაქვს ადამიანი მეუნება ბოდიში და მეც კი ეხლა შორს ვდგევარ, შორს ვლაპარაკობ, მაგრამ ესე მგონია რომ მეც გრიპი მაქვს. აი ეს არის ჩვენი ეფირ წელები, ანუ სენსორები, სენსორებიდან ენერგიებიდან იმ ადამიანს კი არ უნდა ეხლა ის ყველა ადამიანი ენერგოსისტემაა, ენერგოსტრუქტურაა. იმ ადამიანს თავისი გაჭირვება აქვს, იმას სტკივა რაღაც, ან ფეხის ტკივა, ან წელის ტკივა, ან თავის ტკივა, ან ოპერაცია გაიკეთა, ან გრიპი აქვს, რაღაცა სტკივა, ხო? იმ ადამიანს თავისი გაჭირვება აქვს და ეხლა იმ ადამიანს ვერ გაკიცხავ, იმიტომ რომ ნუ მოდიხარ ჩემთან, ნუ მელაპარაკები, ცუდად ხვდები, მაგრამ აურას იღებს, რაღაცა ენერგიას იღებს ადამიანი, ხო? ამიტომ ყოველთვის სადაც არ უნდა იყოს ადამიანი და ეს ენერგიები, რომ ასე ვთქვათ, არ მიიმაგნიტოს, ან პრიმაგნიტოს, ან რაღაცნაირად არ მიზიდოს ეს ავადმყოფური ენერგიები, ხო, ან ლოთური ენერგიები, ან გიჟური ენერგიები, ან შტერული ენერგიები, ან დებილური ენერგიები, ან ვირუსული ენერგიები, უნდა თქვას ადამიანმა, რომ დისტრუქციული энергიები блокируются და отключаются от меня через золотые ультрафиолетовые белые ფილტრები ჯივას გაიას ბიოველი ბიოპოლების ჟივას გაიას ზალატე ულტრაფიოლეტოვი ბელიე ფილტრებით კოსმო ბელიე ფილტრებით ასტრალ წელების მენტალ წელების ეფირ წელების ასტრალ პლანების ზეც становится ბიოველ ბიოპოლებზე ეფირ წელებზე становится ზალატე ულტრაფიოლეტოვი. ასე ვთქვათ, სუფთა ჰაერის ფილტრები, სტანოვიცა, მაგალითად, ჰაერგამწვავი ფილტრები, ჰაერგადასატრანსფორმირებული ფილტრები, რომ ეს ადამიანი ეხლა ფიზიკურად ცუდად არის და აი ესეთი ენერგიებშია. ამას ეძახიან ლავრებს, ცუდ ენერგიებს ეძახიან ლავრებს, ავადმყოფურ ვირუსულ ენერგიებს ეძახიან ლავრებს. ლავრებშია ეს ადამიანი. მე რა დავაშავე, მე რატო უნდა მომახტეს მისი ლავრები, ხო, რასაც ეძახიან ენერგია ვირუსები რატო უნდა გადმომედოს, ხო? ამიტომ <coughs> ეხლა მანქანებს აქვთ ბენზინი, ხო, მაგრამ მე გარეთ რო ვარ, არ მინდა ეს ბენზინი ვიყვნოსო, ხო, მაგრამ ხო მაინც ავყვნოსავ ამ ბენზინს. ეს ბენზინიც რა არის, ვირუსია ელემენტარული, ჩვენ ფილტრებს არ უნდა ეს ვირუსი, სიგარეტი მაგალითად, ცუდი სუნები მაგალითად, ხო, ეს არის ვირუსები, ხო, ვირუსები, ლავრები, პატარა მიკრო, მაკრო ლავრე რაღაცა დესტრუქციული, ნეგატიური რაღაცეები. არ მინდა ეს რო ვიყვნოსო, არ მინდა ეს რო შემიმიცუცუნდნენ ორგანიზმში, ან ბიოპოლში, ან ენერგიებში, ან ტოკი წერებს, არ მინდა. ეს ამიმივიდეს სისხლში და სისხლისთვის ეს ცუდი სუნები არ მინდა, ხო? ამიტომ რას ვაკეთებ, რომ ვაკეთებ ისე, რომ გაზები, რაღაცეები, გაზები, ვირუსგაზები, ხო, არ მინდა, ხო? ამიტომ ვაკეთებ ესეთ რაღაცები, ცუდი ვირუსები ატკლუ ჩაეცა, ვირუსები, გაზები, რაღაცეები ატკლუ ჩაეცა. სუფთა ჰაერი ტრიალებს ჩემ ბიოვერ ბიოპოლში. ლავრები ატკლუ ჩაეცა. მინუს მაგნიტავდებიან ჩემგან შორს გალაქტიკი იადროებში, გალაქტიკი ანიგილატორებში და ტრანსფორმაცი პერევიჩნო ენერგიებისათვის. პარტალები ზაკრივა ეცა, დესტრუქციული პარტალები, ლოვუშკები, გალაგრამები ატკლუ ჩაეცა, ატმინა ვიგანაეცა გალაქტიკი იადროებში, გალაქტიკი ანიგილატორებში და ტრანსფორმაცი პერევიჩნო ენერგიებისათვის. დესტრუქციული სიხშირეები, ჩიპები, მიპები, იმპლანტები ატკლუ ჩაეცა, все աստვენიკები ატკლუჩაიუტ. ატმინა პადალშე დესტრუქციულ სიხშირეებს. იმიტომ რომ არ მინდა მე დესტრუქციულ სიხშირეებს ვუსმინო რაღაცა ვიღაცა ფსიოპერატორები ატკლუჩა ეცა დესტრუქციული სიხშირეების ფსიოპერატორ ჩუჟე კომანდორები, ანტიკომანდორები, მინიკომანდორები, ფსიკომანდორები ატკლუჩა ეცა ატმინა პადალშე. კლუჩა ეცა კალაკონი ზვუკაკოდები, კლუჩა ეცა მაგალითად კალაკონის კოდები კლუჩა ეცა, პალინსონსო და პატოკები კლუჩა ეცა, უზუმრუდი პატოკები კლუჩა ეცა, ისწელავიში პატოკები, გამაჯანსაღებელი წმინდა წყლის პატოკები კლუჩა ეცა, სიბნელე არ მინდა სიბნელე, ატკლუჩა ეცა, კლუჩა ეცა, სინათლე, სიხარული, ბედნიერება, სოლნეჩნი ლუჩები კლუჩა ეცა, სოლნეჩნი ლუჩები, ფილტრები კლუჩა ეცა. ხო. ესე რომ რაღაცა, ნუ რაღაცაზე უნდა იფიქროს ადამიანმა დადებითად და პოზიტიურად. всё, ამისი თქმა მინდოდა. ბლაგადარო ჩემ სულს, ბლაგადარო ჩემ ვიშიე სვეტლიე სილებს.